ძლიერმა თოვამ ბალკანეთის ბევრ ქვეყანაში პრობლემები შექმნა. ქარბუქის შედეგად ყველაზე მეტად ჩრდილო-დასავლეთი და დასავლეთი ბოსნია დაზარავდა. ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ 200,000-ზე მეტ აბონენტს ელექტროენერგია არ მიეწოდება. უამრავი მოქალაქე გათბობისა და სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. რამდენიმე დასახლება გარესამყაროსაა მოწყვეტილი. გზებზე 80 სანტიმეტრზე მეტი თოვლი დევს. ოფიციალური პირები გაწმენდით სამუშაოებში არიან ჩართული, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს საკმარისი არ არის. საშინელებათა ჟანრის ფილმს გავს. დიდ თოვლობის გამო 30-ზე მეტი ავტომობილი თოვლმა დაფარა. ერთ-ერთმა მოქალაქემ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებით მოგმართა. მას ეპილეფსიური შეტევა ჰქონდა. ჩვენ მას სამედიცინო ცენტრში გადაყვანა შევთავაზეთ. Გავსი ვითარებაა ხორვატიის გარკვეულ რეგიონებშიც. ადგილობრივმა ხელისუფლებამ შეზღუდვები დააწესა ქარბუქით დაზარალებულ ზოგიერთ რაიონში, სადაც პარალელურად გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. უამინდობის გამო რამდენიმე მნიშვნელოვანი მაგისტრალი დაიკეტა. შეჩერებულია ტურისტთა მომსახურებაც.